ეს გადაწყვეტილება არის მათი მარცხის საბოლოო გაფორმება. ასე აფასებენ მართველ გუნდში ნაციონალური მოძრაობის პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით პოზიციის ცვლილებას. ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით, თუ ისინი შარლ მიშელის დოკუმენტს ხელს გონივრულ ვადაში არ მოაწერენ, ვერცერთი სამუშაო ჯგუფის მუშაობაში მონაწილეობას ვერ მიიღებენ. ირაკლი ყობახიძის თქმით, შესაბამისად ისინი ვერ ისარგებლებენ ვერცერთი პრივილეგიით, რომელსაც ეს დოკუმენტი ოპოზიციური პარტიებისთვის ითვალის. Კობახიძე დარწმუნებულია, რომ ნაციონალურ მოძრაობას ამ შემთხვევაშიც უკან დახევა და მიშელის დოკუმენტზე ხელის მოწერა მოუწევს. ეს გადაწყვეტილება არის მათი მარცხის საბოლოო გაფორმება. ექვსი თვის მანძილზე ისინი ახორციელებდნენ საბოტას ლეგიტიმურად არჩეული პარლამენტის წინააღმდეგ. ისინი იმუქრებოდნენ პარლამენტში არ შესვლით, თუმცა საბოლოოდ მოუწიათ უკან დახევა და პოლიტიკური კაპიტულაციის გამოცხადება. ამ პარტიამ ვერცერთი თავისი პირობა ვერ შეასრულა. ვერ დამიჭერთ, არ გამოვალ და არ შევალთ დასულდა დაჭერით, გამოსვლით და შესვლით. ამას აქვს მარტივი მიზეზი. საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომლის მხარეს არის სიმართლე და ძალა, რომელიც ფართო საზოგადოებრივ მხარდაჭერას ეფუძნება. შესაბამისად, რადიკალური ოპოზიციის ნებისმიერი მცდელობა დაუპირისპირდეს დემოკრატიულ სისტემას, მომავალშიც ასეთივე წარუმატებლობისთვის არის განზირული.